პანდემიები, ომი, რომელიც აღარ იქნება ჩვენ ქვეყანაში, დარწმუნებული ვარ. რატო? ყოველ შემთხვევაში გვინდა რომ არ იყოს, იმიტომ რომ ბევრი ომი განიცადა ქართულმა საზოგადოებამ და აღარ გვინდა. ეს დანარჩენი ყველაფერი დეველოპერულმა კომპანიებმა ისწავლეს ეს ერთგვარი განვითარება. ერთმანეთის კონკურენციაში შესვლა კარგია იმ კუთხით, რომ ბევრი რამ ვითარდება. ვითარდება ხარისხი პირველ რიგში. ვითარდება კონცეფციები პროექტების. და აღარ კეთდება უკვე ისეთი პროექტები, რომელსაც რეალურად არ გააჩნია სული. კეთდება პროექტები, რომლებიც არის მომხმარებელზე მორგებული. იმ ყველა ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით, რაც ადამიანს ყოველდღიური ყოფა-ცხოვრებისთვის, კომფორტული ყოფა-ცხოვრებისთვის ესაჭიროება. ამაში ვგულისხმობ ის, რომ უკეთდებათ პარკები, უკეთდებათ სასაურო აუზები, აკეთებენ ფიტნეს კლუბებს, უკეთდება მაღაზიები, აფთიაქების ქსელები და ასე შემდეგ.